პროექტი მოწვევითა ჩართულობა გრძელდება. პროგრამის ფარგლებში სოციალურად დაუცველი შეჭირვებული და მრავალშვილიანი ოჯახების ბავშვები ორი წლის განმავლობაში ინგლისურ ენას უფასოდ შეისწავლიან. მოზარდებს გაკვეთილები კვირაში ორჯერ ბათუმის საჯარო ბიბლიოთეკის ამერიკულ კუთხეში ჩაუტარდებათ. დღეს 25 შერჩეულ ახალგაზრდას წინა ნაკადის მოსწავლეებმა საზეიმო დახვედრა მოუწყვეს. აღნიშნული პროგრამა არასამთავრობო ორგანიზაცია ცვლილებების საზღვრების გარეშე და ამერიკის საელჩოს ორგანიზებით ბათუმში 2012 წლიდან ხორციელდება. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროექტში ჩართულობა. მოხარული ვარ, რომ მოვხვდი ამ პროექტში. ჩემი აზრით, ამ პროექტით უფრო კარგად გავეცნობით ამერიკულ კულტურას და ასევე შევძლებ კომუნიკაბელურობას და ურთიერთობის დამყარებას უცხოელ მეგობრებთან. მეორე ნაკადშიც 25 მოსწავლე გვყავს ჩართული და გვინდა ჩაუტაროთ სახალისო აქტივობები და ვაჩვენოთ, რომ ჩვენი პროგრამა რადიკალურად განსხვავებულია სკოლაში არსებული გაკვეთილებისაგან და გვინდა მოვუხსნათ ყველანაირი დაძაბულობა ამ დღით და საზეიმოდ მოვიწვიოთ ჩვენი ორგანიზაციის პროგრამაში.